მთელი მსოფლიოს მასშტაბით საქართველო ყველაზე ბრწყინვალე ქვეყანაა. აქ მცხოვრებ ადამიანებს დამახასიათებელი კარგი თუ ცუდი თვისებები გააჩნიათ. ეს ალბათ ყველგან ასია. მაგრამ ამ თემაზე მხოლოდ საუბარი, საუბარი და კიდევ საუბარი მხოლოდ ქართველებს შეგვიძლია. Машасе, ქართველები ქართველებზე. ყველაფერი ის, რაც მხოლოდ საქართველოში ხდება. Ანუ made in Georgia! პირველი რაც თვალშისაცემია და თუმთა საქართველოს არა ნახევარს მაინც გინების სურვილს უჩენს, ეს საგზაო წესებია. სიტუაციები ტრანსპორტში კი უნიკალური, ხშირად ძალიან სასაცილო და ძალიან ქართული. მხოლოდ საქართველოში შეიძლება ქუჩაში მოძრაობისას მანქანით პროტივზე უკნიდან დაგეტაკოს მანქანა ზადნით. რომელი ტაქსიც არ უნდა გამოიძახო, ანუ აი რა ნომერზეც არ უნდა დარეკო, ტერმინოლოგია რა, მცხოვრებს აქვთ ეს 19 გადავედი ხაზიდან, ბიჭებო, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და აი ეს, ნუ ეს ლაპარაკი მიდის სულ რა მუდმივად, მაგრამ აი ამისი კულმინაცია არის ცენტრი რო კაი ხასიათზე და მცხოვრი რო აქედან ეკეკლოცება. ცენტრი დღეს რაღაც ძალიან კაი ხასიათზე. რაიონე, რა დღეს ძალიან კაი ხასიათზე ხედავ, კიდან 21 რო ეთქვა, რა მეჩევატყე ცენტრი. ამ დროს ცენტრს რომ აგრავთ, და კაი ნუაკავებთ ეხა ხას და მორჩი 19 მაიმუნობას. 2 მეტრში არის მიწისქვეშა გადასასვლელები, მაგრამ ჩვენ უნდა გადავიდეთ ზემოდან. აი მარშრუტკაში ამოდის ხალხი რა, ყველა ხო ჯდება თავის ადგილას. ყოველ გაჩერებაზე ესე რაღაც შახმატის მეთოდით აი ესე ჯდებიან რა. აი ესე გაჩერდება, ერთი გადაჯდება, ის გადაასწრებს, იქ დაჯდება და აი ეს ყველაფერი გრძელდება იქამდე, სანამ არ მიხვალ იმ პოზიციამდე, რომ უკვე მძღოლს ხურში რო ეუნები, გააჩერე. აი არ არსებობს ყველას ეჩქარება, ყველა პირველია, ყველა უნდა გავიდეს შენზე ადრე და შენ ბავშვთან ერთად ბოლოს აი რო გაიხედავ, გამოიხედავ და არავინ აღარ მოდის, მაგ შემთხვევაში შეგიძლია გადასვლა. მოდით ყველამ ერთხმად ვაღიაროთ, რომ საქართველოში ჭამასმის კულტია. მიყვარს ძმა და მიყვარს ჭამა, თენდება თუ ყამდება. მარტო საქართველოში ვირის შაურმას გოგოები ჩუბას ჭამენ. და გეუბნებია რომ ოფუ მაგას რა გაჭმევს და რაღაცებს გეუბნებია. არ და თვითონ მაგას ბუყნაობენ ხოლმე შაურ. ჭამის ამბავს შეიძლება 4 ქართველი კაც შეიკრას. მე გამიკეთებია ისე და მაგრამ მეცინება ეგრო გამიკეთებია რომ წავიდე 100 კილომეტრზე რომ რაღაცა ვჭამო. ახალწელს ხალადეცი თუ არ გეკნება ისე. შანსი ვერ ჩაატარებ ამ დღესასწაულს სხვანაირად. შანსი არ არის. მე ყასავის ვალი გაქნამ. აი ეს ყასავის საურა შენი უბანში რო არის. ხოლო საქართველოში შეიძლება დაუმეგობრდე ადამიანს, იმიტომ რომ მისი მეზობლის ბიძაშვილის ცოლის დაქალის ძმის მეგობარი შენი მეზობელია. ხოლო საქართველოში შეგიძლია ნებისმიერს კითხო საკუთარ თავზე და მას ეცოდინება უფრო მეტი ვიდრე შენ იცი საკუთარ თავზე. ეს ერთადერთი პირველი კომუნიკაციის დამყარების საშუალება არის რომ კითხო საცხოვრობ და იმის შემოგარენში, აი ვინც კი არის, ყველა კითხოს იმას იცნობ, ამას იცნობ და ნუ ეგ ძალიან ბანალური თემაა და ყველა ხუმრობს მაგაზე რომ ესე მაგრამ ამან პოვა ეხა ახალი განვითარება რა. ეს ხოიუნები რა, აი მაგალითად ვიღაცის გეუბნება რომ აი იმას იცნობ, არა ეუნები. არა და იწყებს მოყოლ. აი ესეთი მაღალი ტიპი არის რა, შაბგბრემანი, გამხდარი, გიორგი, ეუნა, არ ვიცი, ბოლოს მიყავხარ იმ დონემდე, რომ უთხრა, რომ ალბათ სახელი და გვარი არ მახსოვს, თორე ისე სახეზე მეცოდინება არა, მაინც აგძელებს და ბოლოს ანუ ლაპარაკს, რომ ამთავრებს იმ ტიპს იცნობ უკვე. მარტო საქართველოში იცვლიან მეგობრის და ახლობლის ქონებას კალკულატორით. ესე იგი 125 კვადრატი პლუს ალბანი. ორი ტუალეტი ვაკეში. სამაგიეროდ ჩვენ ერთი დიდი უპირატესობა გვაქვს. აბა წარმოიდგინეთ სხვა ქვეყანაში ვინ მოგცემთ უფლებას სამსახურში ან უნივერსიტეტში იმ დროს მიხვიდეთ როცა გაგეგუწებათ. ხო
ხუთ სხვადასხვა კომპანიაში ვმუშავია და ყველგან არის უსასრულო შესვენებები. აი ყავის სმა და სიგარეტი მოწევა უფრო მეტი, უფრო მეტი დრომია ყავის სმას და სიგარეტის მოწევას კომპანიებში, ვიდრე თვითონ საქმის კეთებას რა. ა მარტო საქართველოსში ხდება ის, რომ შენ რო სამსახურში გაგვიანდება, ბირჟაზე უკვე დგანან 9 საათზე, აი უკვე დგანან და ყოველთვის იქ ხდებიან და ვა პრივე და გაცილებენ და რა. ა სოფელი საშენებულა. ყოველ დაგიშვამია. კიდევ ერთი საკურველი რამ რაც მარტო ქართველებს გვახასიათებს არის სექსი. ანუ ეს რომ მარტო ჩვენთან ხდება რომ ქორწინებამდე სექსი. Ანუ საზღვარგარეთ ხომ boyfriend-ი და girlfriend-ი რო ყავს და ანუ სექსი რა მარტივად რომ აქვს გოგოს და ბიჭს ჩოულებრივი რაღაცა მარტო ხარ კლუბებში და დიან კაი ჩისტები სუ კაი ჩისტები გამარჯობათ მარტო საქართველოსში სექსის ბერ გოგოები გაურკვეველი მიზეზის გამო ტირიან. რა ტირებს ვერ გაიგო ვერავინ საერთოდ. ნუ ტირი ხარ რა, ჯობია. რაღა გატირებს. კაი დროსია. სამა. ეგეც რა კაია, რა მოძია. კაი დროსია ტირილი. მანამდე გეტირა. ხოლო საქართველოსში ქალიშვილობის დაკარგვა შეიძლება უფრო მძაფრად აღქმადი იყოს ვიდრე ტერიტორიის. მარტო საქართველოსში აბარებენ ქალიშვილობის გრანდი. მშობლები ურეკავენ ყველას, ჩემმა გოგომ ჩააბარა და მე რო აღნიშნავენ ამ რაღაც თემებს და ახლა რას ბეთვი? მე პატარა ქართველი ვარ, კავკასიის მთების შვილი, დაგანცხრომით სხვაგაყოფნას მირჩევნია აქ სიკვდილი. მოკლე, ქართველი ბავშვები. ამარტო საქართველოში ანახებენ ბავშვები პასპორტს, ვიზებს, სკამზე. და კიდე აი შეფასებების კუთხითაც ძალიან მნიშვნელოვანი შეფასებები აქვს ბავშვებზე რა. აი რას გავს ძალიან ცუდი არის. შეიძლება სხვა იმით გაგებით ამ, მაგრამ აი რას გავს და კიდე ერთხელ აი კაკას ვაკის პარკში გავიგე ბუძუც კუნტელაო, ეგრე მიმართა ბავშვს შობელმა. მხოლოდ საქართველოში უბრაზდებით უსულო ნივთებს, იმის გამო რომ ბავშვო ფეხი წამოკრა და დაეცა. იმის მაგივრად რომ ავუხსნა და გავარკვიოთ რეალობაში, რომ ეს არის ფიზიკის კანონი. მარტო საქართველოში ხდება, რომ ორსული გოგო რო არის და ვიღაცა იბებო. ცოტა აი წერვაბებოებიც არის, რომ მგონი მაგარი, ხო იცი, რომ წაკრეს, რომ მაგა თვითონ ფული არ აქვს და მეოთხე ბავშვი კილოდებია, რითი ნახ. აი ეგეთი ხალი რო ხდება ორსულად რო ხარ და რო ხდება და ვისელოდები, რო გეკითხება ძალიან კეთილი სახით თან ბორო. ვისელოდები და გოგოს არა უშავს. აი არა უშავს, ანუ რომ ბიჭს უნდა ელოდებოდე რა უეჭველი. აი უეჭველი ბიჭი თუ ჩდება ოჯახში რა, პირველ აი პირველ სიტყვას როგორც გიტყვის და აი ასწავლია დედავატირე. აი ამას ასწავლია, რომ ეს ბავშვი აი ძლის რო ლაპარაკოს, აი რამდენი ამ ეს ბავშვი ამ სიტყვებს იტყვის. მთელი ოჯახი არის უბედნიერეს კბდებიან სიცილი. სმარტო საქართველოში ხდება ის, რომ ადამიანი ვერასდროს ვერ ხდება დამოუკიდებელი ოჯახისგან. და თქვათ 40 წლის კაცი შეიძლება არჩინოს 80 წლის პენსიონერმა დედამ და თან ის ხალიც კმაყოფილი იქნება, არ არის პრობლემა და ეთქვის რომ ჩემი პატარა და რაღაც ანუ შვილი ხო დედისთვის მარტო ყოველთვის ბავშვია და ბავშვს ხევა მიზნით. ხოლოდ საქართველოში შეიძლება პოპულარობა ერთმა წინადადება მოგიტანოთ. დააბიწყოს ეს სოფლიო პრობლემები და მხოლოდ თქვენზე ალაპარაკოს. მარტო საქართველოში ღირს პოპულარული გახდომა 30 ლარი ჟურნალის უკანა გვერდზე. რაღაცნაირ ფოტოებით რომ გოგო უცებ გვანცოთ ყლაპაძე. ორი წერტილი. მაგის სამი საიდუმლო. ჩემი კოცნის სამი საიდუმლო. ხოლო საქართველოში სატელევიზიო გადაცემებში მონაწილე ვარსკვლავები არანათები. დაწაფილეთ. კიდო იქნება. აი კიდე ის ხდება მხოლოდ საქართველოში რომ ყველა შეგვიძლია ლაპარაკი რომ ის რაც ხო საქართველოში ხდება მაღაზიაში
და არავინ არაფერს არ ვაკეთებთ რეალურად, რომ ეს ყველაფერი შეიცვალოს რა. ანუ მარტო ვლაპარაკობთ ჩემი ჩათვლითაც. დამთავრდა წაიცახში.